თქვენ ორ შორის ვინც უფრო მეტ სტიკერს გამოჭრის ერთ წუთში, ის გაიმარჯვებს. ეს შენ და ეს შენ. ახლა წესით სამართლიანად უნდა გაგჩვენო და პროტესტის გრძნობა. რატომ ჰქონდა ერთს მაგრატელი, ხოლო მეორეს კალამი ფურცლის გამოსაჭრელად? ანუ ერთ-ერთს ჰქონდა დაწესებული რაღაც ტიპის შეზღუდვა. როდესაც ადამიანებს განსხვავებული პირობები აქვთ, ეს უსამართლობას იწვევს. ის, ვისაც ნაკლები შეზღუდვა აქვს, წარმატებას უფრო მარტივად და სწრაფად აღწევს. ხოლო მას, ვისაც მეტი შეზღუდვა აქვს, უწევს გადალახოს დაბრკოლება, რომ იქამდე მივიდეს, სადაც ხვები ისედაც არიან. აი მაგალითად, ეს შეჯიბრი, რომ სამართლიანი ყოფილიყო, თეკლისთვის მაგრატელი უნდა მიგვეცა. როცა შეზღუდვას იშორებ და თავისუფლებას იპოვებ, ამას ემანციპაცია ქვია. არსებობს განსხვავებული სახის ემანციპაცია. მაგალითად, არასრულწლოვნის ემანციპაცია არის, როცა ბავშვს პრობლემური ოჯახი ყავს და ამის გამო სასამართლო მას სრულწლოვნის უფლებებს აძლევს. ასე მას შეუძლია თავად მართოს თავისი ცხოვრება, ფინანსები და განათლება. ისტორიაში ემანციპაციის არაერთი მაგალითი გვაქვს. მაგალითად, ადრე გოგონებს არ ჰქონდათ უფლება სკოლაში იარათ და განათლება მიეღოთ. ქალებმა ამ უსამართლობის წინააღმდეგ ბრძოლა დაიწყეს და არსებული რეჟიმი გააპროტესტეს. სწორედ ასე მოიპოვეს ხმის უფლება. ასევე ისტორიაში არაერთი ქვეყანა იყო კოლონიალიზმის ქვეშ, მაგრამ დაუღლელი ბრძოლების შედეგად მაინც მოახერხეს დამოუკიდებლობა მოეპოვებინათ. და შენ რა უსამართლობას წააწყდი ბოლოს? დაგვიწერე კომენტარებში.